ლაურა, ღაჭავამ თავი გაკოტრებულად გამოაცხადა სამკერვალო ქარხანასა და სააქციო საზოგადოება პირიმზეს, ქონება და ფული საერთოდ არ გააჩნიათ-წერია განცხადებაში, რომელითაც ღაჭავამ უკვე მიმართა საქალაქო სასამართლოს. განცხადებლები ამბობენ, რომ ისინი იმ საპროცესო ხარჯებსაც კი ვერ დაფარავენ, რომელიც შესაძლოა სასამართლომ დააკისროს. სასამართლოს გადაწყვეტილებით გაკოტრებულად პირი იმ შემთხვევაში გამოცხადდება, თუ ერთი თვის განმავლობაში კრედიტორის მოვალე. ამ შემთხვევაში ლაურა ღაჭავას ბიზნეს-ჯგუფს უჩივლებს, თუმცა საინტერესოა, რომ ჯერ კიდევ 3 დღის წინ ღაჭავამ ამბიციური პროექტი დააანონსა და განაცხადა, რომ საქსოვი მანქანების შეძენასა და ქართულ ბაზარზე ყველა სახის ტანსაცმლის გატანას აპირებდა. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი: ლაურა ღაჭავას ბიზნეს-ჯგუფი ქართულ ბანკის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კრედიტორია.